ძალიან საინტერესო პროექტია, ძალიან დიდი სურვილი მქონდა რომ მონაწილეობა მიმეღო. ჩემი თავარი მოტივი არის რომ შარკები ახლიდან გავიცნო. გამარჯობა ჩარკებო. გაუმარჯოს. მე გახლავართ ჯაბა მამაცაშვილი. ჯაბა. ჭრელი აბანო ენსპას აღმასრულებელი დირექტორი. ჩვენი ბიზნეს საქმიანობა ჩვენ ვოპერირებთ ტურისტულ სეგმენტში. უკვე არაერთი წელია. თქვენ მოგეხსენებათ რომ ჭრელი აბანო არის თბილისის ისტორიული სახე. ეს შენობა აშენებულია მე-17 საუკუნეში და მოიცავს უდიდეს კულტურულ ისტორიას და ბექგრაუნდს თბილისის, ყველა თბილისელისთვის და ყველა ქართველისთვის. მაგრამ მე აქ ამისთვის არ მოსულვარ, მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი პროექტი. ბევრმა არ იცის, რომ გოგირდის წყალი მხოლოდ გოგირდის უნიკალური თვისებებით არ შემოიფარგლება. ჩვენ გვაქვს გოგირდის ნალექი, გოგირდოვანი ნალექი, რომელიც გოგირდის წყალს მოყვება. და არის უნიკალური, არის დიდი რაოდენობით, რომელსაც ვეძახი მეორად პროდუქტს და ამ ეტაპზე ჩვენ არაფერში ვიყენებთ აი ამ გოგირდის ნალექს და ჩვენ იდეა მდგომარეობს შემდეგში, რომ შევქმნათ კოსმეტიკის ხაზი. მე პროფესიით ექიმი ვარ და გოგირდის უნიკალურ თვისებებზე და მის ნალექის სასარგებლო თვისებებზე რო ვისაუბრო, ძალიან დიდ დროს წაიღებს. ჩვენი ინტერესი არის როგორც შევქმნათ კოსმეტიკის ხაზი ამ მიმართულებით და ეს იქნება საქართველოსი თბილისური ნამდვილი უნიკალური პროდუქტი, რომელიც მივიღებთ ჩვენ აი ამ გოგირდის ნალექიდან. და დღეს რამე ნიმუშები არის საპოლიო. მე თქვენ მოგიტანეთ წარმოდგენილი გამომშრალი გოგირდის ჭაბურღილიდან, ვულკანური ქანებიდან ამოსული ხელუხლებელი ნალექი, რომელსაც ერევა ცხიმოვანი მასები და კეთდება გოგირდის ბაზაზე, მზადდება უნიკალური კოსმეტიკური ხაზი. აი რა, ჩამოთვალეთ 3-4 მასი. მაგალითად, კრემის ვარიანტი შეგვიძლია. სახის კრემები? სახის კრემები, ბოულის საშუალებები, პილინგის კრაბები, ბატონ სოსო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ საპონ ეს პროდუქცია თო დიდი ხანია ხარ. ბატონო, ეს პროდუქცია სადაა? რატო? არა, დამზადებული არა, გვაქვს უბრალოდ ჩვენ. აა, დიდი ხანია ვართ ამ. დიდი ხანია ჩვენ აი ამაზე ვახტებთ დაკვირვებას. ეს არის ინგრედიენტია ერთ-ერთი. ბატონო, ეს არის ერთ-ერთი ინგრედიენტი. ეს არის გოგირდის თავარი ინგრედიენტი. დიახ, ძირითადი ინგრედიენტი, რომელიც მე იდეა გაქვს, უბრალოდ გინდა რომ კოსმეტიკური ხაზი შეგვიძლია. დიახ, გინდა რომ კოსმეტიკის ხაზი შემოგთავაზოთ ჩვენ ამაზე, რა თქმა უნდა, ნაფიქრი გვაქვს, ჩვენ ამის ფორმულებიც გვაქვს, ჩვენ ამის კლევის. რა თანხარჩირდება და რა პროცენტს თავაზოთ ინვესტორს პოტენციალ? აა, შარკს. დიახ, გეტყვით რომ ჩემ ძირითად მოტივს გაგიმხელთ, რომ ჩემი აქ ყოფნის რომ მე აქ მოვედი, იმიტომ რომ არაერთჯერადად შევძლო თქვენთან მეგობრობა და თანამშრომლობა. ამ ეტაპზე მე დითანხას თქვენგან არ მოვითხოვ, 100,000 ლარის ინვესტიციას თხოვ შარკებს და 10%-ის სანაცვლოდ ფინანსური გეგმა გაკეთებული გაგჭება. დიახ, რა, მე მესმის ეს ბიზნესი, სხვადასხვაის ამ პირველი სეზონის ფორმატში შევედი სწორედ ესეთ ბიზნესში, სადაც არის კოსმეტიკური ხაზი, საპონი და ასე შემდეგ, სხვა ნორმალური კარგი ასორტიმენტია, ნუ სკრაბები და ასე შემდეგ, მოვლის საშუალებები. დიახ, მაგრამ მე ვერ გავიგე, აი ზუსტად რაღაცა თუ გამიჯნო ხო ერთმანეთისგან. დიახ, თქვენ დღეს თქვენ სად მუშაობთ? ეს ტურისტული ინფრასტრუქტურა, ტურისტული ნაკადები, კოსმეტიკური ხაზი, უცხოში უნდა გავიტანო, ადგილობრივ ბაზარზე გავყიდო. რაღაცა ამის რანჟირება თუ არ გააკეთე, რა წიანდებით მოხვედი, ცოტა გაგუჭირდება ახმის დონეზე რომ გავიგოთ, სად შეგვიძლია დაგეხმაროთ. არა? დიახ, ყველაზე დაბალი საფეხურით დავიწყებთ და რაღინა, რატომ მოხვედი დღეს? ჩვენ გაგვიცანია, ძალიან კარგია, ვიცნობდეთ ეს. ეს ღირებულია და დიდი მადლობა ამისთვის, ამ სიტყვებისთვის, მაგრამ ამის მე რაგინდა ჩვენგან? რა უნდა გააკეთო? კოსმეტიკური ხაზი არ არის რაღაცა დიდი საწარმო ხო ამ პროდუქციისგან, ამას ძალიან პატარა ფარტი ეყოფა და დიახ, რა თქმა უნდა, არც მაღალ ტექნოლოგიურია და არც აბსოლუტურად კაპიტალტევადი არის და არც
შრომითი რესურსი ჭირდება ბევრი და აი რა კარგი გაქვს ბიზნეს გეგმა აი ამდენი აპოლიმი და ამისთვის ამდენი კაცი უნდა მოყავდეს ესაა ჩემი საწარმოო პარტი არ უნდა ვიქირა ხო მაგრამ ამაზე არ საუბრობ თქვენ შარკებთან მოხვედით ახალი ბიზნეს იდეით დიახ მაგრამ ის კომპანია რომელმაც ახალი ბიზნეს იდეა უნდა განახორციელოს რა გეგმები აქვს ბიზნესი როგორ აქვს გააზრებული ეს ჯერ არ მოგესმენით ჩაბა გათოვის მილიონის კომპანია რომელიც უნდა შეიქმნას დღეს და უნდა გააკეთოს ის სადაც ვაკეთებ და ჩვენ ბოლომდე ვერ გავიგეთ ის გაკეთება გვინდა მაინც ბოდიში ანუ 10%-ში 10%-ში რო 100000 გვთავაზობთ ესე იგი მილიონად აფასებთ ამ ბიზნესს ამას გეკითხებათ დიახ დათოვის მილიონი აბა აი 3 წიანდება მითხარი დათოვს 3 არგუმენტი პირველი ეს ინგრედიენტი უბრალოდ საპონი არ არის და ეს არის მემკვიდრეობა და ეს არის უნიკალურობა და ამას ბრენდინგი აღარ ჭირდება საზოგადოებისთვის აბსოლუტურად ნათელია ეგ ერთი მეორე რეალიზაციის ბაზარი ძალიან დიდი გვაქვს და უკვე მოთხოვნა და დაინტერესება პარტნიორებისგან და შემსყიდველებისგან უკვე დიდი გვაქვს. ვინ არიან ესენი? რა ციფრებზეა საუბარი? ეხლა ციფრები ჩვენ სხვა ექსპორტზე. მასე ჯერ მე შემელია თქვა, ჩემ სერვისზე პროდუქცია, რომელსაც მე შევქმნი 2 წელიწადში, 6 თვეში. ძალიან დიდია მოთხოვნა, დამიჯერებ? დაგიჯერებთ. იმიტომ რომ თქვენ მე არ მომაკვირდი ადამიანს მაგრამ მე რო ჩაქრა რო ვიტყები ბიზნეს რატო დამიჯერებ ასე ვიტყვი აი უთხარი შარგებს რატო დამიჯერებ და მე ვიტყარი რატო დამიჯერებ აი მე მოვედი არ ვიცოდ ერთმანეთ საერთოდ არაფერი ინფორმაცია არ გაქვს ჩემზე და გთხოვე მილიონი ლარი და გითხარი რომ აი X პროდუქტი უნდა გამოუშვა. არა, თუ არ გიცნობთ და ინფორმაცია არ მაქვს, ნამდვილად. არ დაგიჯერებ. არ დაგიჯერებ. ხო, დაიმაზე. მაგრამ მე ზედი ვადობა რომ დობა გაქვს შეთავაზე. მე ზუსტად რომ არ მიცნობთ თქვენ. დავა, მე მეგობრულად გაკითხები, რასაც გაკითხები, ბოდიში ხო? არა, აბსოლუტურად მესმის. თქვენ რომ არ მიცნობთ. რაღაცაირად მინდა რომ ესეთ ჩემი ბექგრაუნდი და ჩემი უკან მდგარი კაპიტალი იმიტომ გაგაცანით, რომ თქვენთან მე დობა და რეპუტაცია მოვიპოვო. ხო, ჩვენ ხამას ვერ შევხედეთ. ყველაფერი გააზრებული გვაქვს. ძალიან ზოგადად გითხარი, შენ უკან რა კაპიტალი დგას, რა ბექგრაუნდი გაქვს. მე დაწმუნებული ვარ, თუ სიღრმეში წავალ და ამ პროდუქციას გააკეთებ, ძალიან კარგი იქნება და მე თქვენი ენთუზიაზმი და თქვენი ასე ვთქვათ ბიჯაჭულობა თვითონ ამ პროდუქციაზე კი არა და თვითონ ამ ჭაბურღილზე თვითონ შინაგანად როგორ გესმით, როგორ გძნობთ თუნდაც რა ტურისტების ინტერესს და რამდენად მნიშვნელოვანი და რამდენად ეს არის ან დასაფასებელია. თუმცა განხორციელება ესგან ჯერ ასე ვთქვათ და განხორციელება არ დაგიწყია და ზარა გვაქვს პროდუქცია თუნდაც სატესტო არის და ძალიან ასე ვთქვათ პირველადიან ამ მიმდინარე წარმოგენილი ინფორმაციის საფუძვლზე მე სამწუხაროდ ვერ გამოკვირდი, თუმცა თუ თქვენ ამას გააკეთებთ, წარმატებებს გისურვებ და ორი ამბავი მაქვს, ერთი კარგი, ერთი ცუდი. ანუ, კარგი ამბავი. კარგი ამბავი. არა, კარგი ამბავი არის ის, რომ მე ვაფასებ პირველ რიგში იმას, რომ თქვენ აბსოლუტურად სწორი მიგნება გააკეთეთ ჩემი აზრით. იგივე სეგმენტურადაც, ანუ ტურიზმის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. და ჩვენ ამის მაგალითები ვიცით. საერთაშორისო ტურიზმის გამოცდილებაში და საერთაშორისო ტრეიდში, მაგალითად, დარი ზღვის გამოცდილება, ასე შემდეგ და შემოსაც აქვს რაღაც ადგილობრივი მნიშვნელობაც, ტურისტული მნიშვნელობაც და ასე შემდეგ. ანუ რაღაც უნიკალური, რომელიც მას ახასიათებს და გამოყენებული, ანუ რესურსი არის სწორად გამოყენებული. თქვენ აბსოლუტურად სწორი მიგნება გაქვთ გაკეთებული. ეხა ცუდი. თქვენი პიჩი დამაჯერებელი რომ იყოს, როგორ უნდა გამოიყურებოდეს გეტყვით. ანუ ეს უნდა იყოს, თქვენ უნდა წინ გქონდეთ პროდუქციის ასორტიმენტი, რომელსაც ჩვენ შევეხებით, ნახავთ, მას ვიზავთ, დავწმუნდებით, რომ ეს ნამდვილად კარგი. ანუ კარგი არა, იმ წუთას ვერ დავწმუნდებით იმაში, რომ კარგია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიზუალი როგორ ხედავთ, ასე შემდეგ ამას ნახავთით. მეორე, თქვენ უნდა გქონდეთ დადასტურებული გაყიდვების რაღაც მონაცემები, ანუ უნდა ფუნქციონირებდეთ უკვე რაღაცა პერიოდი და ეს არ არის ისეთ ხარჯებთან დაკავშირებული რომელსაც ვერ შეძლებდით თქვათ რამდენიმე თვის მანძილზე და აი უკვე მერე შეიძლება ინვესტორთან სტრატეგიულ ინვესტორთან საუბარი. როგორც სოსოა მაგალითად საპონერიათი ასე შემდეგ შეიძლება და რაღაც ანუ რაღაცა სინერგია აქედან გამოსულიყო. ანუ ამ წუთას ჩემი აზრით, ჩემი ძალიან ეს მოწესებული აზრით, ეს პიჩი არ არის გამზადებული საინვესტიციოდ, რის გამოც მე სამცხარო დღეს ვერ გამოვყოლით. ერთ სიტყვას ვიტყვი თუ ნებ. კი, აბარა, აბარა და მე მეც გეტყვი კიდე ორ სიტყვას და აბსოლუტურად გეთანხმებით. ჩვენ საპონერიასთანაც ქონდა ურთიერთობა.
მე ყველანაირი თქვენ რაც ჩამოთვალეთ აბსოლუტურად როდის ქონდა ურთიერთობა ჯაბა ხო რო გითხრა რამოდენიმე თვის წინ და მე შედეგი რა იყო შედეგი ის იყო რომ აი ამ გოგირდის ნალექი აჭირდება კი რა თქმა უნდა ძალიან დაინტერესებული ძალიან დაინტერესებული ძალიან ძალიან ქონდა ماشي მაგ კომუნიკაციას მე უზრუნველ კიდევ ერთ ვიტყვი იმას რომ მე თქვენთან მარტო თანხა სიმართლე რო გითხრათ ამ ეტაპზე მეორე ხარისხოვანია ჩემთან არის პირველი ხარისხოვანი და მოსulis თავარი მიზეზი თქვენთან გაცნობა კოორდინირება პარტნიორობა მე მგონია ეს მიზანი მიღწეულია ხოლო პარტნიორობის პერსპექტივაც არის ოსოსთან უკვე საპონერიას კუთხე ამ ეტაპზე ხო და უკვე რას წარმატებს ამ ეხა გოგირდის ფხნილით რაც თქვენ ჭიქაში გაქვთ მე მგონი საკმარისი შედეგია და რომ მოგეტანათ პირობითად რაც ქეთი მქვა და იგივე სატესტო პროდუქცია იგივე ნელსაცხები, საცხი, საპონი და ასე შემდეგ და პლუს ციფრები შეიძლება უფრო მეტი დაინტერესება ყოფილიყო, მაგრამ ამ თქვენი პრეზენტაციით რაც წარმოადგენთ და მას არის მე მგონი კარგი შედეგია და შეიძლება საპონერიაში უკვე გამოვიდეთ და საპონერიას ხათაშორი წინა სეზონის პირმშუა ასე ვთქვა და გამარჯვებული ხო იდეა და შესაბამისად წარმატებული პროექტია. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარე. დეპატიჟებით ჭერაბონო და სპაში. გამოვნებ. მობძანდით, გელოდებით. გაიხარე. გამოძანდეთ. წავიდეთ იმის გადაცემის მე. გადაცემის მე. რილაქსი, რილაქსი. დამეთისი ნახეთ. მართლაც უნიკალური. უნიკალური რა სტაბარა. ძალიან საინტერესო იყო. ზუსტად ის შედეგი გამოვიტანე, მე რაც მაინტერესებდა.